და არ ვთვლიდი ვალდებულად, რომ ეხლა მე არა ვარ კარგი ხასიათზე და ეხლა რატო მაგალითად გაგიღიმო და ასე შემდეგ და მაგრამ მერე დროთა განმავლობაში ვცადე, რომ აი ვარ მძიმე ხასიათზე და აი ვეცადე და მერე იოანე ოქროპირის ქადაგება წავიკითხე, სხვათა შორის ეს საოცარი მოძღვარი, რომელიც თითქმის ყველა კითხვაზე პასუხი აქვს ამ ადამიანს და ესე იგი ესეთ საღვთო პასუხი, საღვთო, თავისი ლოგიკური პასუხები კი არა, აი ღმერთიდან მომდინარე, რა თქმა უნდა, მისი ლოგიკის პასუხიც და ესეთ რამეს ამბობს, აი როდესაცო შენო გიჭირსო რაღაცის კეთებაო, ვთქვათ არ გაქვს ხალისი, რომ მაგალითად სიყვარულით მიესალმო ადამიანს. დააძალეო შენი თავიო და ისე გააკეთეო, როგორც ამას გააკეთებდიო შენს საუკეთესო გუნება განწყობის დროსო. და შენ ნახაო, რომ იმაზე მეტ მადლს მიიღებო ღვთისგანო, ვიდრე მიიღებდიო, როდესაც კარგ ხასიათზე ხარ.